მოგესალმები, თაიმარტის სტუდიიდან, სადაც წარმოდგენილია 150-ზე მეტი სახეობის ყველაზე მოთხოვნადი და ტრენდული ნაძვისხის მოდელები. აიმარჩი ნებისმიერი ნივთის შეძენისას თქვენ მიიღებთ გარანტირებულ ხარისხსა და მომსახურებას. სტრაფი მიწოდების სერვისი საქართველოს ნებისმიერ წერტილში გადახდის თქვენზე მორგებული მეთოდები. ანგარიშ წორება კურიერთან, გადახდა ბარათით ან ონლაინ საბანკო განვადება ზუსტად 5 წუთში. აიმარტი, მეტი დრო ბედნიერებისთვის.